ადამიანი ლაპარაკობს ის პირველ რიგში თავის თავზე ლაპარაკობს, როცა ავტორი წერალი წერს ნაწარმოებს, აუცილებლად თავის თავიდან გამომდინარე წერს. მე მგონია რომ უნდა იყოს ცნობილი ნაწარმოები, რომ ცუდად თუ მოიქცევა, უნდა ვთქვა რომ შენ ხუთჯერ წაიკითხავ პატარა ბრიტს. მამა. Ატარა უფლისწულები სულ ყოველას ყავს ჩვენი უფლისწულები, ზოგს გამობმული, ზოგს შიგნით, ზოგს არარეალიზებული, ხო? Უფროსები არიან ძალიან სერიოზულები. ამიტომ არიან არასაინტერესოები. Მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ თვითონ ეს პერსონაჟი პატარა უფლისწული ნაკლებად სერიოზულია და ნაკლებად სერიოზულ რამეებზე ლაპარაკობს, არა? ხო, კი, არის ეგ უფროსების ზღაპარი, ასე ვთქვათ, ხო? ზღაპარ დიდებისთვის. დიდებისთვის, ხო. მაგრამ მე მახსოვს, შეიძლება ეს თავისთვის მამაჩემი თავისთვის კითხულობდა, მაგრამ მე მახსოვს რომ მიკითხავდა მე ვიყავ ძალიან პატარა, ვეცექი მუცელზე, ისიცვა თავის კაბინეტში და კითხულობდა, ამას მიკითხავდა, მაგრამ მიკითხავდა ძალიან დიდი მონდომებით და ამიტომ დამამახსოვრდა, ნუ ეს ნახატები თავი და ბუნებრივია ბავშვი ვიყავი და ეს კუდი და გველი რაღაც, მაგრამ მე მახსოვს ძალიან ისე მიკითხავდა აი ამ მელის ამბავს, მელასთან აი ამ ლოდინის და მიჩვევის და მახსოვს რომ ისე ბოლომდე ვერ ხვდებოდი, მაგრამ ხვდებოდი რაღაცას, რომ ეს ამას მიხსნიდა და ძალიან მონდომებით მიხსნიდა. ბოლომდე ხო, არ იყო ეს იმედად გაგებული, ალბათ ისე, მაგრამ ჩარჩენილი რა, რომელიც აი მე ალბათ არ ვიცი, ან თავისა შვება. ხო, მხატვრები ხართ. ძალიან ძნელია ალბათ იმ სტერიოტიპის, გრაფიკული სტერიოტიპის, რომელიც თვითონ ეგზერენ გააკეთე. და კარგი სახეა შექმნილო, არც გინდა ამ სტერიოტიპიდან გამოსვლა. როცა არსებობს ნახატი, ილუსტრაცია, ისე აღიქვა, ხო? იმ უკვე ხო, გამზადებულ რეცეპტს გაძლევს პერსონაჟის ის. ხო, ძალიან საფრთხილოა საერთოდ ილუსტრაცია, იმიტომ რომ შენ უზღუდავ იმ ფანტაზიას, რომ ყველამ თავისი წარმოიდგინოს, რა. იმიტომ რომ აი გმირის შექმნა მე უკვე უზღუდავ იმ ბავშვს თუ ვიღაცას, უკვე მე ჩემ იმას ვახვევ თავს, ჩემსას. ეს ციგნი იყო, რომელიც აი ეს ნახატები მომწონდა და ნახატებს ვათვალი, რაღაც ვიცოდი, რაღაც მოყოლილი, მაშინ უფრო მახსოვდა ალბათ. მახსოვს ეს ბაობაბების მეშინა და ცოტა აი ეს ფესვები ის იყო იმ ხალხისაც, იმ სოკო, იმ კაცების ვიღაცები რაღაც არ მომწონდა. გველიც უცნაური იყო, რაღაცა თან მომწონდა, თან რაღაცა იყო ვიცოსაში, მაგრამ აი ეს ნახატი იმაზე როზის კლდეზე და ქვემოთ იყურებ. ეცე აი ეს ნახატები იყო რომ ძალიან მნიშვნელოვანი. რაღაცა სიკეთე არის იქ რა, ისეთი ამ ნახატებშიც, რომ აი ეს ნახატები კიდე თავის ძალიან დიდ როლს თამაშობს. ნაწარმოებს უძღვნის მეგობარს, რომ მეგობარს ბავშვობაში. იგერთი ფრაგმენტია, როცა ესე უნება, რომ შეგიმჩნევიათ, რომ ატერებელში ბავშვები რომ გზავრობენ, ესეა და ეს დანარჩენები, ნუ აი არ შეიძლება ცხოვრებაში მოგზაურობდე და მოწყენილი, ანუ არათვალიერებდე ესეთი გაფართოებული თვალები. შეიქმენი შენი პლანეტა, არ გაიჩინე შენი ეს ვარდი იქნება თუ შვილი იქნება თუ მეგობარი, ანუ გარკვეული ხალხი, ვიზეც ზრუნავ ალბათ და ხო, რაღაც მიკრო იმას, მიკროპლანეტა უნდა ქონდეს შენი რა. ალბათ მოუარო, რომელსაც უნდა მოუარო, მაგას ვიცი, ყოველთვის ერთხელ უნდა ვულკანიცმენდო და თორე შეჭამენ ბაობაბები. ბაობაბების ეპოქა ყოველთვის და ყოველ დროში იყო ამ ძლიერი რაღაც მოცემულობის და პატრიოტული ფიზიკურად სუსტია, მაგრამ
შინაგანად ძლიერი თავისი პრინციპების და ღირებულებების ხარჯზე და ეგ ყოველთვის პირისპირდება ბავშვების ძლიერებას. რა ვიცი, მე მაგალითად აი ჩემი პატრონ ფლისტული აგერობს. მართალი იმას ჩიტი იქ არ არის, მაგრამ ეს უნდა უცებად გაჩვენოთ. აი Dediyer er betele oglusunu. Ხო, რა ვიცი, ეს მეგონი ყველამდე წაიკითხოს, ვისაც არ წაუკითხია. ვისაც წაუკითხია ურჩევ რომ კიდე ერთხელ წაიკითხოს. მაგიტაზეა. იმიტომ რომ კიდე უფრო მეტ შემოვლებას მიიღებს ალბათ. თუნდაც თავის მოცულობის გამო დიდი არ არის. აი როგორც რა განსხვავებაც არის პოეზიასა და თქვათ პროზას შორის, რომ პოეზია შეიძლება ლექსი რომელიც ლამაზი პერიოდზე, აი კიდე აიღო, გადაშალდა, კიდე ერთხელ წაიკითხო და კიდე ერთხელ და ახლა რომანს ასჯერ ვერც არ წაიკითხა უბრალოდ, ხო? და ლექს აქ ეგ რომ შეიძლება დილით გადაშალო, უცებ ვიდეიდან ყველა ეგ რო ჩქარობთ, როგორც სამწიგში წერია, დრო არა გვაქვს, მიქრიან მოქრიან მატარებლები ხალხი და ავიწყდებათ და დროს ზოგავენ წყლის დასალევად აბებით, იმიტომ რომ წყაროსთან მივიდეს. ნუ აი ეგ არის რამეც, ამიტომ ახლა შეხსენება ჭირდება ადამიანს ალბათ, რომ ხშირად უფრო აი ეს რაღაც ნიუანსები, რომელიც შნელოვანი ისევ გაგახსენდეს რომ ადამიანი ხარ და რობოტია